Sağ olmuş Dobisa. Moge salma bit. Velas. Evan del dres. Kuindo da goy saubram. Hazır olunu bir şey sakıp. Hazır olunu bir arogoz tavış bile bir şey sakınlar. Ve getuit mizes. Turato maris. Ay rato minder o amsakit xevi saubram. Ama ze saubari arege bizdar tuli akhami ambiyonidan zogada. Todesat çoğen მინდა წერილი უნდა განიმარტებოდეს ამბიონიდან და ამ საკითხებზე საუბარი უბრალოდ მე ვფიქრობ რომ არ არის მიზანშეწონილი საუბრობდეთ ამბიონიდან ამიტომ აი ესეთ შეხვედრებზე ვფიქრობ რომ არის საშუალება იმისა რომ ჩვენ რაღაცნაირად ვიფიქროთ ამაზე და მოკლედ ვისაუბროთ ამ საკითხების შესახებ მინდა თქვა ერთი რამ, აი მოტივაცია მინდა გითხრათ, რომ რა არის ჩემი მოტივაცია, რატომ მინდა რომ ამ საკითხზე ვისაუბრო, იმიტომ რომ ფიქრობ რომ არის ამის პრობლემა, არის ამის პრობლემა დღეს ჩვენთან, აი ახალგაზრდებში გინდა რომ აი თითქოს მოიკლებს ანალიტიკური აზროვნება, თითქოს გავზარმაცდით, აი სიზარმაცე შემოგვეპარა რომ ადამიანმა თავს ძალა დაატანო და ისე იგი წიგნი აიღო ხელში და წაიკითხო, გაანალიზება მოახდინო საკუთარი წარსულისა, აწყოსი და დაგეგმო მომავალი და რაღაცა აი მე შვილები მყავს მათ შორის და მე მათთან საუბრობ ხოლმე ამ რაღაცა გარკვეულ საკითხებზე და პასუხისგებლობას გძნობ. მე გეტყვით რა პასუხისგებლობას გძნობ ზოგადად რომ აი რატომღაც მგონია რომ დღევანდელი ტელესიურცე გინდა დღევანდელი აი ეთერები რასაც აქვს და ესე იგი დათმობილი არანაირ ღირებული და ფასეული თითქმის აი 95%-ში ალბათ მეტში აი არაფერი ღირებული და ფასეული არ არის აზროვნება და ანალიტიკა აი გააზრება ესე იგი არსებული რეალობებისა ან შეფასება ამისი ანუ იყვნენ თქვათ მოწეული დარგის სპეციალისტები, მეცნიერები, რომლებიც უბრალოდ იმსჯელებენ, აი მსჯელობა იქნება, განაიქნება ეს შოუები, რომელიც დღეს გვაქვს მიღებული და საიდანაც არანაირ სარგებელს, აი ისე დამთავრდება 1 საათიანი, 1.5 საათიანი გადაცემა, ვერ გამოიტან ვერანაირ ანალიზს გარდა იმისა, რომ ისე იგი უბრალოდ ერთმანეთის ლანძღვა, ერთმანეთთან ჩხუბი, ერთმანეთის შეურაცხყოფა დასრულდება, ანუ დღეები გადის უკვე, თვეები, წლები გადის და ჩვენ რაღაცა აი ხელჩასაჭიდი არაფერი არ გაგვაჩნია, რომ ჩვენ ჩვენი ქვეყნისთვის რაღაცა გავაკეთო და ჩვენი ქვეყნისთვის ისე იგი ღირებული და ფასეული შექმნათ, ჩვენი ახალგაზრდებისთვის რაღაცა შეიქმნას ისეთი ღირებული და ფასეული და მე ვიძახი რას, რომ აი ჩემთვის ყველაზე მთავარი არის ის, რომ აი ადამიანის ღირებ თავისუფლება, ადამიანის დამოუკიდებლობა. აი 30 წელია დამოუკიდებლები ვართ და ანუ ხან ვსვავ ხოლმე კითხვას, რას ნიშნავდა ეს ჩვენი დამოუკიდებლობა? ჩვენ რომ დამოუკიდებლები გავხდით, რამე შევქმენით, რამე გავაკეთეთ, რაღაცა არის ისეთი. მე კი არ ვიძახი რომ არ არის. მე ვიძახი რომ ამაზე მსჯელობა არის საჭირო. რა გაგვაჩნია უკვე, რა გვაქვს, რაში ვართ მყარად ადამი ჩვენ მოკლედ და რა კიდევ გჭირდება ჩვენ, საითკენ უნდა განვითარდეთ ჩვენ ამ ცივილიზებული ისე იგი მსოფლიოს ნაწილები ვართ, როგორ ინტეგრირება, როგორ უნდა მოვახდინოთ ამ მასში, სად რაზე უნდა ვიყვეთ ძალიან მნიშვნელოვნად ისე იგი შეუვალები და რაღაცა არ უნდა დავთმოთ შეიძლება რაღაცები არის, რომლებიც არის, ანუ ჩვენ თავშივე არასწორად არის მოწყობილი ეს თავშივე და დაზიანებული არის და ამათი შეცვლა არის საჭირო და აი მე სულ მაქვს ხომი ამის ის, რომ თითქოს აი ბოდიში გიხდით, შეიძლება მე მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი საუბარი ისეთი არაფორმალური საუბარია ესეთი და ბევრი ადამიანი მე მზად ვარ იმისა, რომ კრიტიკოსიც იქნება, ბევრი ადამიანი მოკლედ რაღაცა ვიღაცას არ მოეწონება რაღაცა და ვიღაცამ შეიძლება თქვა ასე მიხედეთ სასულიერო პირმა თავის საქმეს, მაგრამ მე ვთვლი რომ ეს სასულიერო პირის საქმეც არის მათ შორის, ვისაც თქვათ რაღაცნაირად ეს ყველაფერი აწუხებს. მე სიმართლე გითხრათ, აი ჩემი ეს საუბარიც არის ზუსტად იმისთვის, რომ თუნდაც გამოვიწვიო ნებისმიერი ადამიანი, ვიღაცა მოაზროვნე ადამიანი, არა ის ადამიანები, რომლებიც აი წეღარა როგორც ვახსენე რაღაცა ლანძღვით და ერთმანეთის შეურაცხყოფით და რაღაცა იმით,
აი ამაზე მინდა ზუსტად საუბარი ეთქესო, აი ამ ლანძღვით და რაღაცა, აი რა შედეგებამდე მივედით? რა შედეგებამდე მივედით, რომ საბოლოო ჯამში დაუკვირდით, აი ჩვენ აზროვნება, თითქოს აზროვნებას გვიკრძალავენ. თითქოს აი რაღაცა უკვე ჩასმული ვართ რაღაცა კონტექსტში და აი რაღაცა თითქოს არაფრის თქმა არ შეიძლება, არაფრის რაღაცა, ანუ უკვე რაღაცას რო იტყვი, უკვე კონტექსტია შექმნილი, რომ შენ თუ ესე ფიქრობ, ის იგი რაღაცა ესე არის და შენ იმ მიმართულებით ფიქრობ, ამ მიმართულებით ფიქრობ და რაღაცა თითქოს აი რა მინდა ვთქვა, იცი, ისეთი რაღაც დატრიალდა და ისეთი ფონი იქნება ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად მსოფლიოშიც, რომ აი აზროვნება ადამიანმა რითიც ფასობს ადამიანი, აი რითიც ღირებულია ადამიანი, აი ადამიანმა რო საკუთარი თავი ადამიანად ისე იგი წარმოაჩინო და წარმოიდგინო შენივე თავში რა არის, აი რომ ფიქრი შეგიძლია, აზროვნება შეგიძლია, რომ ისე იგი შემოქმედებითი ნიჭი გაგაჩნია, რომ შენ მერე ქმედება შეგიძლია, გამოხვიდე, ამ ყველაფერზე საუბარი შეგიძლია ადამიანებთან, თავისუფლად ისაუბრო. აი ეს რაღაც ამას მოგწყვიტეს, აი ერთმანეთს დაგვაშორეს ჩვენ, აი დიალოგს დაგვაშორეს ერთმანეთთან, ურთიერთობას, რაღაც აი ჯანსაღ ისე იგი დისკუსიას, ჯანსაღ კრიტიკას, რაღაცა ესე რომ ერთმანეთს დაველაპარაკოთ უთხრად, რომ ამ რაღაცა შენი თქმის უკან არ იყოს, ისე იგი შენ რაღაცას არ განიზრახავდე, რომ ისე იგი ვიღაცის წაქცევა გინდოდეს, ვიღაცის ისე იგი შეურაცხყოფა და ცხოვრებისეულად განადგურება გინდოდეს. აი თითქოს ამას მოვაკლდით ჩვენ და ჩვენ რაღაცა აი ისეთი ესე ჰაერის წისქვილების დევნაში ყველაზე მთავარს კარგავთ, მე ფიქრობ. აი დღევანდელი ჩვენი საზოგადოება კარგავს ყველაზე მთავარს და მნიშვნელოვანს. აი ეს არის ხვალინდელი დღეს, ხვალინდელი დღის ჭკვიანური დაგეგმის საშუალებას, რომ ჭკვიანურად დავგეგმოთ ჩვენ. კი, ბატონო, მივცეთ საშუალება იმ ადამიანებს, ვისაც სხვადასხვა პოლო ისინი აქვთ, რა ქვია, პასუხისგებლობა აქვს, პოლიტიკოსები არიან, თუ ვინც არიან, უშუალოდ ვინც ამაში მონაწილეობა. კი, ბატონო, მათ იმსჯელონ ისე, თუ მათთვის უკეთესი არის, რომ ამ ისე იგი შოუებში მიიღონ მონაწილეობა და მიიღონ მონაწილეობა, ისე იგი ამითი დაანახონ საზოგადოებას თავი და ამითი მოიწონონ საზოგადოების წინაშე თავი, ეს მათი საქმე იყოს, მოდი, მათ, მაგრამ ჩვენ აი ადამიანებს, აი ახალგაზრდებს მინდა აი ყველას აი ვიმსჯელოთ, აზროვნება არ და ანუ ისე იგი აზროვნების საშუალება უნდა გქონდეს, აი ეს დამოუკიდებლობისა და თავისუფლების განცდა აქედან მოდის, მეხვდით, რომ მე ფიქრი შემიძლია და განცდა შემიძლია, რომ მე შემიძლია, მე თვითონვე აი ნებისმიერი ტერმინის იქით, აი მაგალითად აი ეხლა რომ გითხრათ, აი საბჭოთა კავშირის დროს, ოდესაც იყო საბჭოური, ისე იგი ბოლშევიკური წყობა რო იყო, არსებობდა ესეთი რამ, იცით, აი ესეთი რაღაც ცნობიერების პრობლემების, ნახეთ, ცნობიერების პრობლემების ანალიზის კომპლექსური საბჭო. ისე იგი ცნობიერების პრობლემა თუ ვინმეს ჰქონდა და მისი გაანალიზების, ისე იგი ჰქონდა, რო არ მოგწონს საბჭოური წყობა, ხო, რატო არ მოგწონს ჩვენ საბჭოური წყობა? არ მოგწონს, რომ იქ რაღაცა თავისუფლება აღკვეთილი ყო ადამიანი, მსჯელობის უნდა საშუალება არ ქონდა, ნუ აი ხო არ მოგწონს, ხო, ცალსახად ვიძახით არ მოგწონს. აი ასეთი რამე არსებობდა, წარმოიდგინეთ, ასეთი საბჭო არსებობდა, რომ ცნობიერების პრობლემების და ანალიზის, ისე იგი ვისაც არ ქონდა, არ შეეძლო სწორი ანალიზი, ანუ ცნობიერების პრობლემა ქონდა ვიღაცას, მერე ანალიზის საშუალება არ ქონდა და ამის კომპლექსური საბჭო არსებობდა, რომ ეს საბჭო იკვლევდა, რომ ვის აქვს ეს პრობლემები, რომ ისულიყვნე და მისთვის ჭალებში ჭკუა დაერიგებინა და ესწავლებინა, თუ მათთვის ეთქვა, რომ შენ რაღაცა არ ფიქრობ სწორად და არ არის ეს ყველაფერი სწორი. აი ხო ამას წინათ კიდე გადმოვიღე, ისე იგი ჯორჯ ორუელის წიგნი რო არის, მოკლედ 1984 და თუ გახსოვთ, აი როგორი რაღაც იყო, იცით, იქ არის ომის სამინისტრო არის, თუ გახსოვთ ომის სამინისტროს და რა ქვია ომის სამინისტროს, იცით, ო ჯორჯ ორუელმა იცოდა ეს ყველაფერი, რასაც წერდა და სიყვარულის სამინისტრო არის დარქმეული. ანუ სიყვარულის სამინისტრო ერქვა და ის ხალხიც უყურებდა ამას, რომ თურმე ეს ომის სამინისტრო არის სიყვარულის სამინისტრო და ანუ მე რა მინდა ვთქვა, იცით, რომ ჩვენ თუ ჩვენ თვითონვე არ ვიმსჯელეთ და ჩვენ თვითონვე არ დავარქვით სახელები ყველაფერს რაც არის და მე თვითონვე ვზარმაცობ და მე აზროვნება და ფიქრი არ მინდა, თუ კი მე წიგნის წაკითხვა არ მინდა ადამიანს და მე თვითონვე ვთმობ ამ ყველაფერს, სამწუხაროდ ადამიანმა თვითონ დათმო ეს ყველაფერი. ჩვენ თვითონვე გადავეცით ხელში, ვის ჯერ კაცშვილმა არის ის აზროვნების, ის ჩვენს მაგივრად უკვე ფიქრობენ.
ჩვენს მაგივრად უკვე დაარქვეს სახელები ყველაფერს. მიხვდით ვიღაცას, აი როგორ ჯორჯ ორუელმა მაგალითად ომის სამინისტროს უწოდა სიყვარულის სამინისტრო, დაახლოებით აი ამ კონტექსტში ყველაფერს არქმევს და ასე უკვე მოწოდებულს გვთავაზობს ჩვენ. მოდი ვიფიქროთ ჩვენ. აი მე ამისთვის ვარ, აი მე ეს მინდა რომ თქვა, რომ ვიფიქროთ, ვიმსჯელოთ რაღაცნაირად, რომ აი ჩვენ თვითონ შეგვეძლოს რაღაცებს, მოკლედ უწოდოთ თავისი სახელი, ხო? აი ავიღოთ ესეთი რაღაცა, მოდი აი რომ ვიმსჯელოთ მაგალითად დღევანდელი განათლების სამინისტრო, დღევანდელი უფრო სწორედ განათლების სისტემა, აი განათლება რაც გვაქვს, რა რითი იწყება და რა პროდუქტს ვიღებთ ბოლოში? არ გვაინტერესებს, აი მაგალითად დამთავრებული ადამიანმა, რომელმაც ბაკალავრ სკოლა დაამთავრა, მერე ბაკალავრიატი დაამთავრა, მერე მაგისტრატურა, რას ვიღებთ, როგორ მოაზროვნე ადამიანს ვიღებთ, რა პროდუქტ პირობითად ახ ადამიანზე არ შეიძლება ამის თქვა, მაგრამ აზროვნების რა პროდუქტს ვიღებთ, ვინ არის ეს ადამიანი, რაში გამოგვადგება ჩვენ ეს ადამიანი, რა არის, ანუ მას როგორი მსჯელობა შეუძლია, შეუძლია თუ არა მას იაზროვნოს, ანალიტიკური აზროვნება შეუძლია თუ არა, რას ვიღებთ ჩვენ? აი ამაზე აუცილებლად არის საფიქრალი და აი ამაზე მით უმეტეს მოკლედ აი როგორ გითხრათ, იცი, ჩვენ ამის შეკვეცა, აი ამაზე უარის თქმა, ამაზე ისე იგი ვიღაცას თუ ეს უნდა რომ ჩვენ თავისუფლად არ ვიფიქროთ და არ ვიაზროვნოთ, ხო, ნებისმიერი მხარე უნდა იყოს ჩვენთვის ისე იგი მიუღებელი. არ არის ეს ასე, დღეს რაღაცა თითქოს ისეთი მომენტი არის, რომ აი მტერი, ვინ არის მტერი? აი ვიძახითო, ჩვენი დამოუკიდებლობის მტერი ვინ არის? ხო? აი ვინ არის ჩვენი დამოუკიდებლობის მტერი? ამაზე გააზრება უნდა გქონდეს ჩვენ. ის ვინ ჩვენ აზროვნებას გვიშლის, ის ვინ ფიქს გვიშლის, ის ვინც ვთქვათ ჩვენ, ანუ არ გვიშვებს იქამდე, რომ ჩვენ თვითონვე ვიფიქროთ, როგორ ვიცხოვროთ, რანაირად ვიცხოვროთ, როგორი ქვეყანა შევქმნათ, როგორი სახელმწიფო იყოს, როგორად რა იყოს ჩვენი ფიქრი ხვალინდელ დღეზე, როგორი ქვეყანა გვინდა. აი ეს ყველა ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ამ თავისუფალ აზროვნების წინაამდე გარის ჩვენს ცხოვრებაში, მაგრამ ნახეთ როგორი რაღაცა არის, ჩვენ თვითონვე არ უნდა ვიზარმაცოთ. ჩვენი ზარმაცობით მოგვდის ეს ყველაფერი. აი მაგალითად დღეს უამრავ ახალგაზრდას ვეკითხები, აი ზაფხული გადის, რომელი წიგნი აიღე ხელში, რომელი წიგნი წაიკითხე, რა დასკვნები გამოიტანე, როგორ გაიზარდე, ამდენი დასვენების დრო ქონდა, აი რა შეიძინე ამ ყველაფერში, აი რა ნაბიჯი გადადგი შენ, შენი თავისთვის და შენი თავის იქით შენი ქვეყნისთვის, რა გადადგი, რა ნაბიჯი გადადგი. და ამიტომ აი ეს ამ რაღაცაზე ჩვენ აი უნდა ფიქრობდეთ, რომ აი მაგალითად როდესაც ვიძახით, რომ ჩვენ დამოუკიდებლები უნდა ვიყოთ, ხო, თავისუფლები უნდა ვიყოთ, რას გულისხმობ დამოუკიდებლობაში, თავისუფლებაში, ხო, რა იგულე, ვისგან, რისგან, რისთვის, როგორ, აი ეს კითხვები ხო ჩვენი გასაცემი პასუხი არის, ხო? ჩვენ ხო ამისი ანალიზი უნდა შეგვეძლოს, ჩვენ ხო და შეგვეძლოს ვიფიქროთ, აი მართლა ფიქრით შეგვეძლოს, რომ რა არის ეს ყველაფერი, რას გულისხმობ, ხო, ამ ყველაფერში. და ამიტომ ნახეთ როგორი რაღაცა არის დღეს, აი დღევანდელი შექმნილი სიტუაცია ზუსტად ესე არის, რომ აი ამასთანაც ბატონი მე ისე მამარდაშვილის წიგს კითხულობდი, მისი ლექციები ფიზიკის ინსტიტუტში, როდესაც მან წაიკითხა და ზუსტად აი ასეთი იყო მის დროსაც, ასე უნებოდნე მას, რომ აი რა შენ დამოუკიდებლობის წინააღმდეგი ხარ, რა შენ ისე იგი საქართველოს თავისუფლების წინააღმდეგი ხარ. აი დღესაც თითქოს მასეთი რაღაცა, აი მასეთი ის მიდის, რომ აი რაღაცაზე ადამიანს თუ კი მსჯელობა გინდა და რაღაცაზე დამატებით ინფორმაციის მიღება გინდა, რომ ამა თუ იმ რაღაცა ტერმინის უკან, ამა თუ იმ შინაარსის უკან, ამა თუ იმ რაღაცა მოვლენის უკან, რა შინაარსი იმალება, რას მთავაზობ მე? დამოუკიდებლობა როგორ არ მინდა? როგორ არ მინდა, დამოუკიდებლობაც მინდა, თავისუფლებაც მინდა, მაგრამ ჩემ, ანუ როდესაც შენ შექმენი უკვე, აი დაახლოებით რას გავს, აი ბატონი მერა მამარდაშვილი ბძანებს, იძახის ასეთ რაღაცას, რომ ანუ აი მიტინგზე როგორც ვართო, აი მიტინგზე იქ თითოეულ ინდივიდს, ადამიანს დაკარგული აქვს თავისი გამოთქმის საშუალება. არიან სპიკერები, რომლებიც ამას რაღაცა მოუწოდებენ და აკეთებენ და ანუ შენ რომ შენ ინდივიდ შეგეძლოს რაიმე ზეგავლენა მოახდინო, თუნდაც აი ამ არსებულ სიტუაციაზე, იქ იმდგარ მიტინგზე შეუძლებელი არის.
Ay zustat ეს რეალობა გვექნება ჩვენს ქვეყანაში, რომ რაღაცნაირად რომ მე შემეძლოს აზროვნება შემეძლოს და ჩემი აზრის გამოხატვა შემეძლოს, აი დღეს უკვე რაღაც კონტექსტები არის ამისი შექმნილი. შექმნილი კონტექსტია, რომ შენ როგორ ეს არ გინდა, ისე იგი ჩამორჩენილი ხარ და ვიღაცისიანი ხარ. თუ ეს არ გინდა მეორე მხარის, ისე იგი მაშინ შენ აქეთ ჩამორჩენილი ხარ და ის არ გინდა და ამიტომ აი მე რა მინდა ვთქვა, რომ თითქოს პირადი აზროვნება პარალიზებული გვაქვს ჩვენ. და ჩვენ თვითონ დავთმეთ ეს ყველაფერი. აი პირადი აზროვნება პარალიზებული არის და ადამიანს თითქოს არ უნდა თვითონ რა, ესე იგი, იფიქროს. ეხლა ჩემთვის რა არის პირადად, აი მე გეტყვით, რა არის დამოუკიდებლობა და რა არის თავისუფლება ჩემთვის. თავისუფლება და დამოუკიდებლობა არის ჩემთვის, რომ როდესაც მე ვინმე დამაცდის, საკუთარ თავში ჩავიხედო. საკუთარ თავში ჩავიხედო და გავაანალიზო საკუთარი თავი და საკუთარი თავის მე შევხედო ჩემი თვალით და მერე დავიწყო მისი აშენება. მისი გამოსწორება დავიწყო, ცუდი რაც მაქვს ამის გამოსწორება დავიწყო და თუ ვინმე მე დახმარე, ვინმეს ჩემი დახმარება უნდა, მას აქვს უბრალოდ მან რა უნდა ქნას, რომ მომაწოდოს რაღაცა, რაც მე დამჭირდება, თუ კი მას მართლა დახმარება უნდა, ჩემი მომაწოდოს ის მე რაც მჭირდება, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანი არის. მე აი ამაში გამაჩნია ის, რომ მე უნდა თავისუფლად კითხულობდე წიგნს, უნდა თავისუფლად შემეძლოს, მე ვიაზროვნო, ვიფიქრო, ანუ ამაში არ უნდა შემეშალოს არავინ ხელი და არ უნდა შემიქმნას კონტექსტი. რომ ისე იგი შენ თუ ესე ფიქრობ დღეს, რაღაცა შენ აი ისე იგი მიწერილი ხარ, რაღაცა მტრის ხატი ხარ გამოყვანილი, ხო? და ჩვენ აი ერთმანეთს უკვე კონტექსტში გვყავს ერთმანეთი ჩასმული. ხმის ამოღება აღარავის არ უნდა, რომ რაღაცა ვიღაცას არ მიეკეროს და ვიღაცას არ მიეწებოს რაღაცის. აი პირდაპირ ვიტყვი ჩემთვისაც, აი ხშირად გაუგებარი არის ხოლმე. ბოდიშ შეხვდი ყველაზე, თუ გინდა ვინმე გამოწვევათაც მიიღოს ეს ყველაფერი. აი მე არ მესმის თქვათ ჩვენი ინტელიგენციისა, მე ნამდვილად არ მესმის მაგალითად ჩვენი მეცნიერებისა, ჩვენი ფილოსოფოსებისა, რომლებიც აი გარკვეული მომენტში, როდესაც ესეთი აი ისე იგი ჩამოყალიბების პროცესში არის მით უმეტესა, როდესაც სახელმწიფო იქნება და როდესაც აი ჩამოყალიბების პროცესშია იდეა, აზრი, რაღაც აი ამ დროს ჯანსაღი მსჯელობა როდესაც არ არის. ანუ ის კი არა რომ ვისკენა ხარ, არამედ ჯანსაღი მსჯელობა, სწორად შეფასება რეალობისა, მოვლენების სწორად გაანალიზება, ეს ხო გვჭირდება ჩვენ დღეს. სად ვნახულობთ, აი ახალგაზრდებს მინდა გითხრათ, სად ვნახულობთ ამას, რომ აი სად არის ეს მსჯელობა? სად არის რეალური უბრალოდ დისკუსია ორი, ისე იგი წერანაც ვახსენე, დარგის სპეციალისტი დაჯდა და ამაზე რაღაცნაირად ფიქრობდეს. მე არ მინახავს ასეთი რაღაც. მე აი არ ვერ ხედავ, აი გარდა ამ რაღაცა თავგასული რაღაცა, აი წარმოუდგენელი რაღაცებისა, რაც დღეს მოკლედ ხდება ამ სატელევიზიო სივრცეში. ლანძღვა ერთმანეთის შეურაცხყოფა და ისე იგი დაღლილია ადამიანი უკვე ამ ყველაფრის მოსმენი და დაღლილი არის მოკლედ ადამიანი ამ ყველაფრით. აი ჩვენ ისე იგი, აი მე მაგალითად აი დამოუკიდებლობა და თავისუფლება ჩემი პირადი, როგორც მე მესმის და რანაირადაც არის, ხო, არის აი გავიაზრო მაგალითად, ხო, რა ვარ, ანუ როგორი ვარ, ვინ ვარ, შევაფასო ჩემი თავი. მე რა შემიძლია რომ გავაკეთო? ჩემი შესაძლებლობები არა არის. რას გურძნობ? როგორი ვარ, ხო, რას ფიქრობ, რა გვინდა? აი ეს ყველაფერი არის ის, რომ აი და ამ კითხების დასმა, როდესაც მე ეს კითხვები მაქვს, აი ეს კითხების დასმაზე პასუხის გასაცემად მე მჭირდება საკუთარ თავთან დარჩენა. საკუთარ თავთან დარჩენა და ის, ვინც ამაში მე ხელს მიშლის, ის ვინც მე ამაში ხელს მიშლის, ის თავისთავად არის ჩვენი, აი მტერი არის შენ. ის ვინც შენ აზროვნებაში ხელს გიშლის, ის მტერია შენ. ის ვინ შენ არ გაცდის რომ რაღაცა თავისუფლად გამოხატო რაღაცა შენი აზრი, ამაზე დისკუსია გქონდეს და რაღაცა კონტექსტს გიქმნის იმისა, რომ შენ თუ ასე ფიქრობ და აზროვნებ, მაშასადამე შენ ხარ რაღაცა, ისე იგი სხვადასხვა ეპითეტებს იყენებენ, ეს არის აი დამღუპველი არის ჩვენი ქვეყნისთვის. დამღუპველი არის თავისთავად მოკლედ ადა ჩვენი მოკლედ ისე იგი ქვეყნისთვის. ეხლა მეორე არის კიდე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თითოეულ ადამიანს აქვს სხვადასხვა განცდა. აი როგორ გითხრათ, ისე დღევანდელ დღეს ჩვენთან არის ხოლმე გადმოტანილი რაღაცა მოდელი.
ვიღაცამ რაგზაც გაიარა, მაგალითად თავისუფლებისთვის თუ რაღაცა ჩამოყალიბებისთვის, სახელმწიფოებრივად ჩამოყალიბებისთვის, ადამიანებს გონიათ, რომ ყველა მასზე უნდა გავიაროთ, მე ხვდი და ეს ასე არ არის. ყველა მასზე არ, იმიტომ რომ ყველას ცალ-ცალკე მონობის ხარისხი ჰქონდა. ადამიანი სხვადასხვანაირად არის დაზიანებული და სხვადასხვანაირად სჭირდება მას გამოსვლა და ასევე სახელმწიფოებსაც ასე ჭირდებათ, ხო? ჩვენი მდგომარეობა სხვაგვარი არის. არ შეიძლება ცალსახად გადმოტანა იმისა, რომ აი იქ ესია და აქ ესია. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ აი ამაზე ფიქრობდეთ, რომ ჩვენ გავიაზროთ საკუთარი თავი. ჩვენ თვითონ გვაქვს გასააზრებელი ჩვენი თავი. არ შეიძლება მაგალითები იყოს პირდაპირად გადმოტანილი ჩვენს ეგრევე ქვეყანაზე და ვთქვათ, რომ ეს ესე არის. ჩვენ ჩვენი გასააზრებელი გვაქვს, ჩვენი ისტორია გვაქვს და აი ამას აუცილებლად მოკლედ უნდა ისე იგი, უნდა ვიაზრებდეთ რა. ჩვენი მდგომარეობა, რა მდგომარეობა და ამის გააზრების საშუალება უნდა გქონდეს აუცილებლად რა. ჩვენ იმიტომ გვინდა ამის გააზრება, რომ ხვალდაზე ისევ არ აღმოჩნდეთ ამ მდგომარეობაში. გავიაზრო ადამიანმა, ვიფიქრო ადამიანმა, ავაშენო ადამიანმა, რომ ხვალდაზე ისევ არ აღმოჩნდე ამ ისე იგი ჭაობში, რომელშიც ვიყავ. რო არ აღმოჩნდეს ადამიანი ამ ჭაობში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ეხა ჩვენ გვაქვს აი როგორ იცით, აი მონური ჩვევები, დანგრეული აზროვნება. აი ჩვენ რომ ამ რაღაცა აი ჩვენი აზროვნებით, აი როგორათაც დღეს მკვიდრდება, დაზიანებული არის ჩვენი აზროვნება. ჩვენ აღარ ვკითხულობთ საერთოდ, აი ბოლოს აი ფილოსოფოსების ჩვენი ან ისე იგი არ ვიცი მსოფლიო ისე იგი ლიტერატურისა, ანუ აი უდიდეს ანტიკური ფილოსოფია გინდა ისე იგი აზრი, როგორ მონაცემ გონების მოგზაურობა ჭეშმარიტების ძიებაში, რა გზა გაიარა ამ ყველაფერმა. ჩვენ აი ამის კითხვა და ამის საკითხვა არ გვინდა და მზამზარეულზე გვინდა, რომ რაღაცნაირად მოусმინოთ ვიღაცებს და დამიჯერეთ მონური, აი ასეთი პირადი აზროვნება თუ არ გაგაჩინე ადამიანს, თავისუფლების გემოს ვერი ხილავ, გამორიცხულია. ადამიანი შენ თვითონვე უნდა განთავისუფლდე, თავისუფლების ხარისხს შენ თვითონ უნდა მიაღწიო. არ შეიძლება ადამიანი შეიძლება იყოს თავისუფალ სივრცეში, მაგრამ მონა იყოს მაინც. მიხვდით, ანუ თავისუფალ სივრცეში იყოს შეიძლება ადამიანი, მაგრამ მონა იყოს თავისთავად. იმიტომ რომ აზროვნების უნარი არ გააჩნია, თუ კი არ გააჩნია ადამიანს, თუ კი არ უნდა მას და ისე იგი არაზროვნებს, მაშინ ის თავისთავად აწერს ხელს, რომ ის არის მოკლედ ისე იგი ამ მონობაში იგდებს საკუთარ თავს, თავისუფალ სივრცეში ადამიანი ისე იგი აგდებს თავს. და ამ შემთხვევაში ნახეთ რა ხდება. როდესაც ჩვენ აი ამ მდგომარეობაში ვარდებით, ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის, რომ აი რა მინდა ვთქვა, რაზე არის გასამახვილებელი ყურადღება, რომ აი არის ღირებულებები და ფასეულობები, რომელსაც აი პირობითად რო ავიღოთ, დღესაც ინერგება ღირებულებები, ფასეულობები. დღეს აი როგორ გითხრათ, არა წარმატ ისე იგი თითქოს არა აი ნაყოფიერი თუ როგორ თქვა, აი არ ესეთი აზროვნება, როდესაც ჩვენ ანუ რაღაცნაირად აზროვნებას იწყებთ, თითქოს სარგებლის მომ და არასარგებლიანი არის. თითქოს აი არასარგებლიანი არის. არა და აი მოდი ავიღოთ რა. ღირებულებები და ფასეულობები, რომელსაც დღეს ჩვენ ნერგავთ ჩვენს ქვეყანაში და ვცდილობთ, რომ დავნერგოთ, ხო? იქ სადაც ეს ყველაფერი გაჩნდა, 2 საუკუნეზე მეტი არ არის. არის ღირებულებები და ფასეულობები, რომლებიც აი გადამოწმებული არ არის, რომ ის ნამდვილად სწორია თუ არ არის სწორი. არის ღირებულებები და ფასეულობები, რომლებიც საერთოდ გამოცდილი არ არის. ჯერ არ ვიცით ის როგორ არის და რანაირად იმუშავებს. და ამითი მერე ადამიანი იწყებს რაღაცა საეჭო რაღაცეების გამართლებას. აი მინდა აი ეს აზროვნებაში რომ შემოვიდეთ უბრალოდ, რომ აი ეს მდგომარეობა გვაქვს ჩვენ, რომ არის რაღაცა ღირებულებები და ფასეულობები, იმაზე კი არ საუბრობ, რომ რაღაცა ცალსახად ცუდია და რაღაცა ცალსახად კარგია. საეჭო რაღაცეები არის, რომელიც ჯერ ახალი შემოსულია, ხო არ შეიძლება რაღაცა არ ვიცი მედიცინაში წამალი რო შემოდის, იმხელა რაღაცა გზას გადის, რომ წამალმა მიაღწიოს პაციენტამდე და მიაღწიოს ადამიანამდე და ის იმხელა რაღაც ჭირდება მან, რომ გზა გაიაროს, კვლევები ჭირდება, თუნდაც ავიღოთ ვაქცინა იქნება თუ რაც გინდა, ანუ ადამიანის ჯანმრთელობასთან სანამდე მივა პირობითად რაღაცა წამალი,
უამრავ გზას გადის. მაგრამ ეს ყველაფერი, აი რაზე ჩვენ საუბრობთ, ღირებულებებია, ფასეულობებია, აი ეს ყველაფერი, ესეც ხო ადამიანს ეხება, ესეც ამანაც ხო უნდა ადამიანი ან გააბედნიეროს, ან გააუბედუროს. ამანაც ხო შეიძლება ადამიანი, ესე იგი, დასტრესოს. ამანაც ხო შეიძლება ადამიანი, ესე იგი, წყობილებიდან გამოიყვანოს. ამანაც ხო შეიძლება ცუდი რაღაც მოუტანოს ადამიანს. ეს ხო ესე არის, არა? ეს ცალსახად ხო არ არის, რომ სადღაც, ესე იგი, თუ კი ეს რაღაც ამის სათავე საიდანღაც არის, რომელიღაც ადგილიდან, ის თავისთავად არ იმსახურებს, ესე იგი, რაიმე ეჩს რას გულისხმობ, ვიცით? რომ მასზე ფიქრი არ არის საჭირო და აზროვნება არ არის საჭირო და მსჯელობა არ არის საჭირო, სანამ ის ყველაფერი საზოგადოებაში ჩაეშვება. საზოგადოებას ხო უნდა კითხო შენ, ანუ პირობითად, რომ აი ეს რაღაცა, რომელსაც ნერგავ შენ, რომელიც არ ვიცი სადღაც დაიწერა, სადღაც იფიქრეს, სადღაც იმსჯელეს, კიდევ ვიძახი, რომ სხვადასხვა მონობის ხარისხი, სხვადასხვა რაღაცები მოხდა სხვა კონტინენტ ამ სამყაროში, ანუ ჩვენს დედამიწაზე სხვადასხვა გეოპოლიტიკური თუ სხვადასხვა მოქმედებები მოხდა სხვა, აი სხვადასხვა ადგილას. და იქ სადღაც იშვა და დაიბადა კონკრეტულად რაღაცა ღირებულებები და ფასეულობები. და ამიტომ მათ ეს ყველაფერი ჯერ თვითონაც გადაუმოწმებელი აქვთ პირობითად, მაგრამ როდესაც ჩვენთან მაგალითად შემოდის ეს ყველაფერი, მე ანუ სვავკითხავს, როდესაც აი მე მიჩნდება მაგალითად პირადად რაღაც ისეთი, ის რომ მოდი გადავამოწმოთ ეს ყველაფერი. არ მაქვს არაფერზე, აი ცუდია და კარგიაზე არ მაქვს ლაპარაკი, რომ თავშივე კონტექსტი შევქმნათ. მოდი ვიმსჯელოთ ამაზე. მოდი ვიფიქროთ ამ ყველაფერზე, რომ სანამ ადამიანამდე მივა ეს ყველაფერი, დასხდნენ, აი კიდევ ვიძახი, დარგის სპეციალისტები, აი დავსხდეთ ყველანი და ვთქვათ, რომ ჩვენი ქვეყნისთვის და ადამიანისთვის კონკრეტულად, ჩვენთვის ღირებული ხო ადამიანი, აი ადამიანს ეს ბედნიერებას მოუტანს თუ არ? ამიტომ აი ნახეთ როგორ არის, აი ეს არა გადამოწმებული, არა გამოცდილი, გამოუცდელი რაღაცა ღირებულებები და ფასეულობები, იმიტომ რომ სადღაც აი ჩვენთვის, არ ვიცი, აი ესე იგი, აი მსჯელობა მოკლებულ ადამიანს. მოკლედ მიხვდით, რომ ანუ მეზარება ეხლა მე ამ ყველაფერზე ფიქრი რა, მაგრამ მე ვიცი, რომ იქა კარგ რაღაცებს აკეთებენ. მე და ვენდობი მაგათ, აი დააწურე თავიდან ბოლომდე ვენდობი და აი ესე გადაუმოწმებლად, როდესაც ამხელა, ესე იგი, მნიშვნელობის რაღაცები შემოგვაქ, მოგვაქ და ეგრევე მე თვითონ ვიღებ მსჯელობის გარეშე, ეს როგორ ფიქრობთ, არ არის მოკლედ სამსჯელო და საფიქრალი არ არის? აი ეს გვაკლია დღეს ჩვენ და დამოუკიდებლობა და თავისუფლება ზუსტად ეს არის, რომ ეს მსჯელობა უნდა შემეძლოს მე. მე მომეცი საშუალება, რომ იმას, რასაც ჩვენ შემომთავაზე, თავისუფლება რა არის? ახლა მე რომ თქვენ გითხრათ თავისუფლების, მე უნდა ვაფასებდე შენ თავისუფლებას და რას ნიშნავს ეს, რომ მე შენ როდესაც მე მინდა რაღაც გითხრა, უნდა შემოგთავაზო, აი ხო არ გინდა ჩემი სათვალე მოგცე და ამითიც გაიხედე, აბა იქნებ სხვაგვარად ჩანს მანდედან რაღაცა. მე აი ამას შემოგთავაზებ შენ, აი ამას უსმენ, აბა აქედანა შეხედე ამ ყველაფერს, ხო შემომთავაზე. და როდესაც შემომთავაზებ მე ამას, ანუ ამაში უნდა ვიყო მე დამოუკიდებელი და თავისუფალი, რომ მსჯელობიდან გამომდინარე, ფიქრიდან გამომდინარე, აზროვნებიდან გამომდინარე, მივიღო მე ეს ყველაფერი თუ არ მივიღო მე ეს ყველაფერი? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის, რომ რასაც აი თავისუფლების ხარისხი და დამოუკიდებლობის ხარისხი ზუსტად ამას განსაზღვრავს. მე ხვდით, რომ ჩვენ არ ვიზარმაცოთ, ჩვენ ვიფიქროთ, ჩვენ ვიმსჯელოთ, ჩვენ თვითონვე გადავწყვიტოთ ჩვენ, ისე იგი, ფიქრი და აზროვნებით რა არის კარგი და რა არის ცუდი, რა არის მისაღები და რა არ არის მისაღები. კიდევ ვიმეორებ, რატო? იმიტომ რომ ყველაფერი ღირებულება და ფასეულობა სადმე ნაშობი, ეს იშვა იმ კონკრეტულ კულტურაში, იმ კონკრეტულ ისტორიაში. და იქ შეიძლება ეს რაღაცა არის გამოსავალი, მაგრამ ამისი კალკირება პირდაპირი გაგებით და შემოტანა ქვეყანაში და ამისი უაპელაციოდ ჩაშვება საზოგადოებაში, მე ვფიქრობ, მსჯელობისა და ფიქრის გარეშე ეს დანაშაული არის.
ეს რა დანაშაულია, იცით, რატო ფიქრობ, რომ დანაშაულია? იგივე ეს გამეორება არის. აი პირობითად ავიღოთ, აი რო ავიღოთ, ძალიან მარტივად გეტყვით ასეთ რაღაცას. მაგალითად საბჭოეთის დროს საქართველოში ნებისმიერ სკოლაში, ან ჩვენს ქალაქში, გორში, სადაც ვართ, ანუ ნებისმიერ სკოლაში რა ესწავლა მოსწავლეს, ეს წყდებოდა სად? ეს წყდებოდა მოსკოვში. ხო? საბჭოთა კავშირის დედაქალაქში, ესე ვთქვათ, ხო? დღეს სად წყდება? აი დღეს სკოლაში, ჩვენ სკოლაში ვინ რა ისწავლოს, ეს საწყდება. საგანი, აი როგორ სკოლა დამთავრებული ადამიანი როგორი უნდა მივიღოთ ჩვენ? აი როგორი ადამიანი უნდა იყოს, რა განათლების მცოდნე უნდა იყოს? ეს საწყდება დღეს. იცით თქვენ ვინმე? ვიცით ჩვენ ყველა? პროგრამა, რომელსაც ჩვენ ვსწავლობთ, ან პროგრამაში რა შედის, სად შედგა ეს პროგრამა? ამაზე მსჯელობა ხო უნდა შეგვეძლოს და ვიფიქროთ, ეს არის კარგი, ეს არის ცუდი. აი ამას გულისხმობ მე, მაგალითად მოვიყვანე უბრალოდ. მე ხვდით, რომ მე არ გულისხმობ, აი არავინ იფიქროთ, რომ მე დღეს ვიძახ იმას, რომ ეს ცუდია და ის კარგი არის. მე ვიძახი, რომ მსჯელობის საგანი არის ეს. ამაზე უნდა იყოს ცოცხალი დისკუსია, უნდა იყოს ამაზე საუბარი, უნდა იყოს. ამას უნდა ქონდეს დათმობილი, ისე იგი ტელერადიო და სოციალურ სივრცეს, რომ აი ამაზე მსჯელობა უნდა იყოს ყოველთვის აუცილებლად. და ჩვენ კი აი ესე უაპელაციო თითქოს რაღაც, აი სადღაც ნაშობ და დანერგილ რაღაცა, ისე იგი ღირებულებებს და ფასეულობებს და ისე იგი რაღაცა ის კალკირებას ვაკეთებ და ეგრევე უაპელაციოთ, მოკლედ რაღაცნაირად შემოგვაქვს და სხვათა შორის არა მარტო შემოგვაქვს, არამედ გვეუნებიან, რომ უნდა შემოვიტანოთ. მოდი ესე ვთქვა. და ამავე დროს გვეუნებიან, რომ ჩვენ რაღაცა დამოუკიდებლები და თავისუფლები ვართ. მე ვფიქრობ, რომ არ არის ეს სწორი. არ არის სწორი, თუკი ჩვენ იგივე მდგომარეობაში უნდა ჩავარდე და იგივე მდგომარეობაში მე მაგალითად აი პირადად გეტყვი, ჩემთვის შეურაცმყოფელი არის ეს. იმიტომ რომ მე მიყვარს ფიქრი, მე მიყვარს აზროვნება, მე მიყვარს დისკუსია, მე მიყვარს რომ სანამ ჩემ შვილთან რაღაცას მოიტან, ხო, მე გზაში შეხვდე, შენ და გითხა რა მიგაქვს ჩემ შვილთან, რა გინდა მას რო ასწავლო, რას მივიღებ ამაზე, მე მაქვს ამის უფლება რომ ვიმსჯელო და მოდი მე ანუ და გავმართოთ რაღაცა დისკუსია და დამარწმუნე შენ იმაში რომ ეს ყველაფერი კარგი არის და ეს ყველაფერი კარგს მოიტანს. და ვიღაცები რაღაცა პირადი ინტერესებიდან გამომდინარე, პირადი რაღაცა ყოველას ინტერესი აქვს და რაღაცა ღირებულებებისა და ფასეულობების გამართლება და ჩაშვება ესე საზოგადოებაში, ეს ძალიან ძალიან ისე იგი არასწორი არის და მე ვფიქრობ, რომ ამაზე არის სამსჯელო. აი მაგალითად ავიღოთ, ხო, ყველა ამ კრიტიკულ იმაში, ხო, რა ერთიანდებოდა ხოლმე ჩვენს ქვეყანას, რა აი რა სარგებელი ქონდა ხოლმე, რატო იყო რომ დღევანდელ დღემდე ჩვენ მოვედით მაინც, ხო? იყო ეკლესია, ეკლესიის წევრები, ფილოსოფოსები, მეცნიერები, ინტელიგენცია, ხო? აი ამ ყველაფერზე ფიქრობდნენ, ერთად ფიქრობდნენ მართლა, აი უსმენდნენ ერთმანეთს. ერთმანეთს უსმენდნენ და ერთმანეთს არ ლანძღავდნენ. ერთმანეთს აი არ ეპაექრებოდნენ, რომ ვიღაცა გაეჩუმებინათ. ყველას აზრი გათვალისწინებული იყო და საუკეთესო გამოირჩეოდა ხოლმე, საუკეთესო გამოირჩეოდა და ანუ ყველანი ამ პასუხისგებლობას გძნობდნენ ერის წინაშე. ყველანი ამ პასუხისგებლობას გძნობდნენ საკუთარი მომავალი თაობის წინაშე. ყველა გძნობდა ამას. მაგრამ დღეს თითქოს როგორ არის, იცით, რაღაცა ყველა დამალული არის დღეს. არ ვიცი რატო, აი მე ნამდვილად არ ვიცი რატო. აი რატო არის ეს დუმილი? რა აჩუმებთ ადამიანებს, მოკლედ, როდესაც ესეთი მსგავსი რაღაცები ხდება, მე არ მესმის. აი მე ახლა მაგას ვიძახი, რომ მე როდესაც ვსაუბრობ ამაზე და ვიძახი, იქნებ გამოწვევაც კი იყოს, ხო? რაღაცნაირად აი ამ მსჯელობისთვის რო გამოიწვიო ადამიანი. აი სასაუბროთ რო გამოიწვიო მოკლედ ადამიანი და აუ, აი უყურეთ როგორი რაღაცა არის, იცით, ჩვენ აი ამ ზარმაცობიდან გამომდინარე. რას ვაკეთებთ, იცით, აი ჩვენ უნდა ვიმოძრაოთ, ხო? ანუ უნდა განვითარდეს ადამიანი, უნდა რაღაცნაირად ადამიანი ცდილობდეს, რომ აზროვნებაში, ფიქრში, ისე იგი სულიერად, ინტელექტუალურად, ფიზიკურად, რა თქმა უნდა, წინ უნდა წავიდეს, უკეთესი უნდა ხდებოდეს ადამიანი და აი თქვენ შეგიძლიათ ანუ დაუჯეროთ ადამიანს, რომელიც ზის და გელაპარაკებათ მოძრაობის იდეალზე.
თქვენ შეგიძლიათ დაუჯეროთ ადამიანს, რომელიც უჟანგბადოდ იხრჩობა. ჟანგბადზე იცის ყველაფერი, რაღაცა გემრჯელება ჟანგბადის შემადგენლობაზე, მაგრამ არ მიდის და ჟანგბადს თვითონვე არ სუნთქავს. როგორ შეიძლება, ისე იგი, მჯდარმა ადამიანმა, როგორ შეიძლება მონა ადამიანმა, რომელმაც მოწერილი აქვს ხელი ამ მონობაზე და თავისუფლებისკენ არ მიდის თვითონ, იმსჯელოს ამ თავისუფლებაზე, ხო? ანუ მოძრაობა არის საჭირო. ანუ საჭიროა მსჯელობა, ფიქრი არის. აი მაგალითად დღევანდელ ჩვენ იმაში, აი ეს პრობლემა არის. მე ახალგაზრდებს მინდა გითხრა და ეს მოკლედ შეიძლება ვიღაცისთვის რაღაცნაირად ისე იყოს, მაგრამ ავქნათ, ანუ ეს რეალობაა და მე რასაც უყურებ, მე ანუ მინდა რომ სიმართლე გითხრათ თქვენ ყველასა. აი რატომ არ შეიძლება რომ ჩვენი მოაზროვნე ახალგაზრდები რომ აქვე რეალიზება ხდებოდეს ამ ყველაფრისა, ხო? რატომ არის რომ აი ესე იგი სულ ხდება ისეთი რაღაც, რომ აი მე ესე ვფიქრობ, აი ხელოვნურად არის თითქოს შექმნილი ეს მომენტი, ნახეთ. ჩვენი ანუ განათლების ესეთი რაღაც, რო ვთქვა, აი განათლების სისტემა ჩვენი რაც არის, ზოგადად რაც განათლება გვაქვს დღეს მოწოდებული, იდეალში, როდესაც აი ბაკალავრის წოდებასაც კი რო დაამთავროს ჩვენი ახალგაზრდა და თუ მაგისტრანტიც რო იყოს, ის ვერ ქმნის ისეთ რაღაცა, ვერ იქმნება მისგან ისეთ, თუ კი დამატებითი განათლება არ მიიღო, თუ კი მან არ აიღო წიგნი ხელში, თუ კი მან დამატებით არ იმსჯელა ამ ყველაფერზე და დამატებით არ შეიძინა ცოდნა, შეუძლებელი არის იმ აი გავლილი რაღაცა ცოდნის იმით, რომ რაღაცა დღევანდელ მსოფლიოში რაც არის თქვათ, ისე იგი მოწოდებული, იმაზე ანუ იქ დადგე შენ, იმ დონეზე დადგე, ანუ კიდე გინდა დამატებით უნდა იზრდებოდე რა. და ამიტომ ნახეთ როგორ არის, თუ კი ვინმე ამას მიხვდება და თუ კი ამას ვინმე მიხვდება ახალგაზრდა და იწყებს საკუთარ თავზე მუშაობას და პირად განვითარებას და იწყებს რაღაცა იმას, რომ ხვდება, რომ ეს რაღაცა ესე არ არის და რაღაც მეტი არის სასწაული და მეტი გასაკეთებელი, სამწუხაროდ აი ესეთი ადამიანები, ბავშვი ახალგაზრდები ხვდებიან ხოლმე გაცვლით პროგრამაში. გაცვლით პროგრამაში და იმ გაცვლით პროგრამაში დღეს უმაგასი სახეა, რომ ჩემი ცოდნის საუკეთესო რეალიზება შესაძლებელია ჩვენი ქვეყნების გარეთ, ანუ საზღვრების გარეთ. და ეს ახალგაზრდები, არ ვიცი, მე ფიქრობ, რომ აი ხელოვნურია ეს ყველაფერი და იმ რეალიზებას იქ უნდა ახდენდნენ. და მე რას ხვდები, იცით, რომ ალბათ გათვლილი ისე ხელოვნურად ხო არ არის, სამსჯელოა ამაზე, რაზეც ვიძახი, ვიღაცა შემედაოს ვიღაცა და კი ბატონო გამომიწვიოს ამაში და ვიმსჯელოთ ამ ყველაფერზე. ხო არ ხდება ისეთი რაღაცა, რომ ჩვენ აქ არსებული რეალობიდან გამომდინარე, არსებული რეალობიდან გამომდინარე, ჩვენ მარტო უნდა ვიქცეთ მომსახურე ქვეყანად. ანუ ქვეყანად, რომელიც ტურისტებს მიიღებს, ქვეყანად, რომელიც კარგ ხინკალს გააკეთებს, კარგ ხაჭაპურს გამოაცხობს. მოკლედ ანგარიში ეცოდინება მაინც და მაინც რაღაცნაირად, რომ ვიღაცა რო ჩამოვიდეს რაღაცა სახის ქვეყანაში, კანონმდებლობა იქნება შექმნილი, რომ რაღაცა ტურისტი რო შემოვიდეს, მისი უფლებები იყოს და ამისკენ ხო არ გვა ამ ბიძგი, ამისკენ ხო არ არის, ჩვენ ხო არ გვაყალიბებენ, ანუ ვიმსჯელოთ ამაზე, ხო არ გვაყალიბებს ვიღაცა, რომ ისე იგი ჩვენ უნდა იყოთ მომსახურე ქვეყანა. ჩვენ ხო არ გვავიწყებენ, ანუ ისე, ანუ ეჭვი ხო არა გაქვთ იმას, რომ გავიწყებენ ჩვენს წარსულს, ჩვენს ამხელა ისტორიას და ჩვენს ტრადიციას, ჩვენი აზროვნების ტრადიციას გულისხმობ პირველ რიგში. ის კი არ რომ მატერიალურ ტრადიციას იმებს ვაკეთებთ, ისე იგი რაიმე, ისე იგი კარგი ისა გვაქვს, სამზარეულო გვაქვს ქართული და ისინი გვაქვს, სიძველეები გვაქვს, რაღაცა ციხე დარბაზები თუ აზრები გვაქვს. ამას ესე ხო არ არის, აბა იფიქრეთ უბრალოდ ამაზე, ახალგაზრდებს მინდა გითხრათ, რომ ანუ ეს ხო არ არის მხოლოდ და მხოლოდ, რომ შიდა სივრცეში აქ უბრალოდ ჩვენი, ანუ ჩვენ რაღაცა უფრო მეტზე, ჩვენ რაღაცა უფრო ისეთზე აზროვნება და ფიქრის რა რო არ გაგვიჩნდეს, იცი, აი სულ დაკომპლექსებულები ვარ თითქოს. აი გვაკომპლექსებენ, რომ ვიღაცები ძალიან ჭკვიანები არიან სადღაც, ვიღაცები ძალიან მაგრად აზროვნებენ სადღაც, ვიღაცებს აი ესე ისეთი რამები შეუძლია და ისეთი რამე, რომ ჩვენ ამ ქვეყანაში და ამ საქართველოში და ამიტომ არის აი ნიჰილისტური ახალგაზრდების მიერ ნიჰილისტური დამოკიდა, ამ ქვეყანაში არაფერი გამომიო, ამ ქვეყანაში არაფერი არ ხდება, ამ ქვეყანაში ისე, ამ ქვეყანაში ეს. აი ამაზე ხო არ არის სამჯელო, ხელოვნური ხო არ არის ეს ყველაფერი, მოდი ვიფიქროთ ამაზე. ხელოვნური ხო არ არის ის ყველაფერი, რომ ისე იგი
დღეს კარგი მწოდნე ადამიანები და იმათ, ვისაც უნდა რომ გააგრძელოს რაღაცნაირად მეცნიერული მუშაობა, რომ დაამთავრებენ დოქტორანტურას და იმას, ხო? აი რან, ესე იგი, იმ წუთში მიდიან იმაში, რა ქვია, ან ბანკში სამუშაოდ, იმიტომ რომ კარგ ხელფასს თავაზობენ. ესე იგი, აი რაღაცნაირად თითქოს აი სპეციალურად მიდის იქითკენ რაღაცნაირად სვლა, რომ აი როგორ გითხრათ, იცი, აი მეცნიერული, ესე რომ ვთქვათ, აი სამეცნიერო სკოლა, რომელიცაც განთქმული იყო ქართული, აი საქართველოს ჩვენი ქვეყანა, ამისი ხელოვნურად ხო არ ხდება, ესე იგი უკან დაწევა, რომ ჩვენ შეგვიძლოს ჩვენ თვითონ ვთქვათ სათქმელი და ჩვენ თვითონვე აზროვნება შეგვეძლოს, ჩვენ თვითონვე ფიქრი შეგვეძლოს. აი ამის პრობლემა გვიდგას ჩვენ და ამაზე არის, მე ვფიქრობ, სამსჯელო და სალაპარაკო. აი ამაზე არის საფიქრალი, მიხვდით, რომ ჩვენ რომ მასიურად ვიძახი, ის კი არა რომ 5 და 10 ადამიანი, ახალგაზრდა ადამიანი და 20 და 30 ახალგაზრდა, რომელიც კარგად, ისე იგი, ამ თავის ნიჭის რეალიზებას გააკეთებს და დამატებით შეიძენს და გაცვლით პროგრამაში მოხდება და აგერ აიღეთ, რამდე გადინება არის, რისი. ყველა ის ადამიანი, ვისაც შეეძლო აი მართლა ამ ბოლო დროს რაღაცა ისეთი შეექმნა, ყველანი გაიყვანეს, ყველანი გაყვანილები არიან. ახლა ვიღაცა მეტყვის თქვენ იმას, რომ იცი რა, იმიტომ გავიდნენ და ამიტომ გავიდნენ და ვერ საუკითხავს. ამის შედგენაში ხო ვიღაცა იღებდა მონაწილეობას? ჩვენი ქვეყანა საითკენ განვითარდეს და როგორ და აი ამაში ხო ჩვენ მარტო არ ვაკეთებთ ამას. და ვისთან ერთადაც ვაკეთებთ ამ ყველაფერს, კითხვები ხო არ ჩდება ამაზე? რომ ჩვენ ბოლო-ბოლო როგორი ქვეყანა უნდა ვიყოს? რა უნდა იყოს მოკლედ, აი ჩვენ რა ესე იგი რა გვჭირდება და რა არის მნიშვნელოვანი, ხო? ჩვენ უნდა აი რაღაცა ესეთი მომენტი უნდა ვიფიქროთ რა, აბა დაუკვირდით ერთ რამეზე, რომ ჩვენ გვჭირდება გააზრება რა, აი ჩვენი ზოგ-ზოგი თვისებების, აი დამოუკიდებლები ვართ, ვიფიქროთ რა თვისებები გვინდა, რა თვისებები გვაქვს. რაღაცა კულტურული დონე, რა არის ჩვენი კულტურა და ჩვენი კულტურული დონე, ხო? აი ჩვენი მენტალიტეტი, რა არის ქართული ეს ჩვენი მენტალიტეტი, რომელიც გვაქვს და გაგვაჩნია და ეს ღირებული და ფასეული არის, ხო? ჩვენი ჩვევები რა არის, ერს რა აქვს ჩვევებში, რა ჩვევები არის ეს, ესეც აუცილებლად გასათვალისწინებელი არის, ხო? ჩვენი ხასიათი, ერს აქვს თავის ხასიათი, ჩვენი ხასიათი გაგვაჩნია და ესეც გასათვალისწინებელი, ხო? არის ჩვენი ტრადიციები, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია და ეს ამათი უგულებელყოფა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. აი ამათი შემოკრება არის საჭირო, მე ხვდით, ამაზე მსჯელობა არის საჭირო. რა არის, ესე იგი, რა უნდა დარჩეს? რა გვჭირდება დღეს? აი ამაზე მსჯელობა და მოკლედ აუცილებლად ფიქრი უნდა იყოს და საქართველოს საბოლოო ჯამში, აი რა მინდა ვთქვა, დღეს აი მე პირადად მეუფლება ასეთი განცდა. აი გითხრათ, როგორი განცდა მეუფლება? და აი ამითი ალბათ ესე იგი შემოვსაზღვრავ ამ ჩემს სათქმელს, რაც არის საბოლოო ჯამში, რომ აი პირველი, რომ ჩვენ ზარმაცები ვართ და ზარმაცობთ და კითხვა არ გვინდა, აზროვნება არ გვინდა, ფიქრი არ გვინდა, ჩვენი საქმეს ჩვენ თვითონ ეკეთება არ გვინდა, გვინდა რომ ვიღაცამ გაგვიკეთოს ყოველთვის ეს საქმე, ვიღაცამ იმსჯელოს და იფიქროს ჩვენს იქით. მე როდესაც მოგვიტანენ ამ, ისე იგი, მათ ნამსჯელს, რაღაცები მოგწონს, რაღაცები არ მოგწონს, მე უკვე არც ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, მივიღოთ, არ მივიღოთ. აი გაურკვევლობაში ვარ, ჩვენ თვითონვე არ ფიქრობთ, აი სიზარმაცეს მოვ, ჩვენი ფიქრი და აზროვნება არ აქვს ჩვენ. აი ჩვენ თვითონვე რო ვიცოდეთ კონკრეტულმა თვითონმა ადამიანმა რა გვინდა და როგორ გვინდა და ანუ საბოლოო ჯამში ეს ერთი არის, ფიქრი და აზროვნება გვეზარება და ვიღებთ შედეგს. აი დაუკვირდით რა შედეგს ვიღებთ, ხო? აი ეს არის. საქართველო იქცევა ზოგადად. აი საქართველო ვართ სახელმწიფო ქართველები, ქართველი ხალხის მეშვეობით. კარგად დაუკვირდით რა. ამას მერამ მამარდაშვილის ბრძანებს სხვა სახით, მაგრამ აი საქართველო არის, აი დღეს ვარ, სა ჩვენი ქვეყანა ცდილობენ საბოლოო ჯამში, რომ ვიყოთ სახელმწიფო ქართველი ხალხის მეშვეობით.
ანუ საქართველო კი არ იყოს და ქართველი ადამიანების, ანუ საქართველო იყოს ქართველი ხალხის მეშვეობით იმ ქვეყანად, რომელიც საბოლოო ჯამში შეიძლება არ იყოს საქართველო. და ამიტომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ რა, რომ ჩვენივე ხელით გვაქმნევინებენ ისეთ ქვეყანას და გვაყალიბებინებენ, სადაც ჩვენ ვერ ვიღებთ აზრობრივ მონაწილეობას. ჩვენი მონაწილეობა ნული არის ამ ყველაფერში თითქმის. ჩვენი აზროვნება და ფიქრი ნული არის ამ ყველაფერში. დაუკვირდით ხალხო, აი უბრალოდ ამაზე გაანალიზეთ, აბა ეს ყველაფერი. ჩვენივე ხელით იქმნება გარკვეული სახელმწიფო ჩვენს ადგილას, რომელსაც საქართველო ქვია, მაგრამ იმ სახელმწიფოს ვიღებთ, რომელიცში ჩვენ არანაირად მონაწილეობას არ ვიღებთ. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ზუსტად აი ეს ფიქრი. ჩვენ გვჭირდება ზუსტად აი ეს ანალიზი. და მინდა რომ ამაში იყოს, აი ჩემი სათქმელი იყოს გამოწვევა. მე არ მინდა რომ რაღაცა ვიღაცამ იფიქროს, რომ არც აი არ გაწუხებს, არ გვაწუხებს ეს ყველაფერი, მიხვდით? მაწუხებს ძალიან, მე ძალიან მაწუხებს ეს ყველაფერი. ძალიან მაწუხებს, როდესაც ხედავ, რომ აი ქართველი ხალხი და ქართველი ადამიანები მსჯელობისა და ყველანაირი ფიქრის გარეშე ჭამთ ერთმანეთს. უპირისპირდებით ერთმანეთს. ისე იგი, არანაირი ფიქრი, არანაირი მსჯელობა, არანაირი, ისე იგი, ისეთ რაღაცებზე საუბრობენ და ისეთ რაღაცებზე მსჯელობენ ადამიანები, რომლებიც ისეთ ადგილებზე არიან, აი გაკვირვებასა ვარ უბრალოდ. გაკვირვებასა ვარ. განა ჩვენი, აი გარედან რო ვინმე გვეყურებდეს, დაგვცინებდა. ამხელა კულტურისა და ამხელა ისე იგი ისტორიის ქვეყანა, ამხელა ტრადიციებისა და წიგნობრობის ქვეყანა. ისე იგი გალაქტიონისა, ვაჟასი, შოთას ქვეყანა. ვეფხვის ტყაოსნის ქვეყანა, აი რათ ვიქეცი და ეს ხო ჩვენ თვითონვე გავაკეთეთ რა. ჩვენ თვითონვე უწყობთ ამაში ხელს ყველაფერს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ფიქრი და აზროვნება არ გვინდა. ჩვენ არ გვინდა, აი რაღაცა რომ ვიფიქროთ და ვიაზროვნოთ. იქნებ ავიღოთ წიგნი ხელში. ახალგაზრდების გეუბნებით მეთქვით ეს ხო წიგნი აიღეთ ხელში. წაიკითხეთ. არა მხოლოდ გამორჩეულად რაღაცა ვიღაცის მიერ მოწოდებული ლიტერატურა, არამედ გაეცანი ზოგადად მსოფლიოს, ანუ კლასიკურ ლიტერატურას. გაეცანით ფილოსოფიას. აი დღეს არის ხოლმე დამკვიდრებული, აი ერთ რაღაცას გეტყვით, აი ამას წინათ ვიღაც მეუბნებოდა, რომ აი ევროპაში ხო მიხვდი, აი ევროპა და ევროპაში შესვლა და რა თქმა უნდა იმ კულტურაში, იმ ქრისტიან კულტურაში, რომელიც ევროპაში. მეუბნები, ზოგ მე დამიჯერეთ მეთქი, რომ ზოგ ევროპელზე უფრო მეტი ევროპელი ვარ. ვიცით რატო? ზოგ ევროპელს მას მისი ფილოსოფოსები წაკითხულიც არ ყავს. არიან ევროპელი ადამიანები, რომელთაც საერთოდ არა არც იცნობენ საკუთარ ესე იგი ისტორიას და ლიტერატურას. და მე მათზე უკეთესად ვიცნობ, როგორც ძველს ახლა ახალს კიდე რასაც უშვებენ. მე ვეცნობი და აბა მითხარით ახლა. ვინ უფრო ევროპელი არის თვით ისინი თუ მე? ევროპელობა იმითი განისაზღვრება, მოდი ვთქვათ პირდაპირი გაგებით, და განისაზღვრება ისე იგი რომელ კონტინენტს ეკუთვნი? თავი აქედან, გონებიდან განისაზღვრება ეს ყველაფერი. რომ იცი იმ ადგილისა, რასაც ჩვენ ევროპას ვეწერ, იმის ისტორია იცი ადამიანი. მისი აზროვნება როგორ ყალიბდებოდა. მოყოლებული ანტიკურობიდან შემოსული შუა საუკუნეებში, ახალ დროში, უახლეს დროში, მოდერნში და პოსტმოდერნში. აი აქ რო იცი ეს ფილოსოფოსები, რომელსაც ეცნობი. და როგორ რა აზრი მოდის ეს ყველაფერი, აი როგორ გაიარა ამ აზრმა და შენ თავს რო ხედავ, მე შენ თვითონვე რო ხედავ, შენ თავს რო აი ამ აზრობრივ მდგომარეობაში, რასაც ევროპული აზროვნება ქვია, შენი ადგილი სად არის? ეს არის რეალობა, ეს არის ევროპელობა, ვიღაცას რო უნდა რო აზროვნება არის. სიზარმაცე კი არ არის და სხვისი ხელით საქმის კეთება კი არ არის. აზროვნება და ფიქრი არის. შენ თვითონვე რო შეგიძლია რომ საკუთარი თავი აი რაღაცნაირად
ესე იგი წარმოაჩინო მსჯელობაში. ჩვენ გვინდა ესე იგი რაღაცნაირად, როგორიც ვთქვი, სად მივიდი, მაგას ვერ ხვდები, ანუ რა ინტეგრირებაზეა საუბარი. ინტეგრირება ახლავე უნდა დაწყებული იყოს ჩვენიდან. კაი ხნის ინტეგრირებულები უნდა ვიყოთ აზრობრივად და გონებრივად. აქ არის ყველაფერი. ადამიანი ინტეგრირდება იქ, სადაც რა აზროვნებაც გაქვს. შუაგულ ევროპაში რო ჩაქსვან, იქაც მონა იქნება ადამიანი, თუკი გონებრივად მონახარ. თუკი გონებრივად აზროვნება არ შეგიძლია, სადაც გინდა დაქსვან. რა ადგილი განსაზღვრავს რამეს? აი ეს განსაზღვრავს ყველაფერს. მსჯელობის უნარი, აზროვნების უნარი, ანალიტიკის უნარი, განათლების უნარი. ეს განსაზღვრავს ყველაფერს. და დღეს ჩვენ უბრალოდ რას უყურებთ? ანუ ჩხუბობენ და დაობენ რაღაცა იმებზე, რა ქვია, ისე იგი, რა ვიცი, გაურკვეველ რაღაცებზე დაობენ. იმის იქით, რომ ვიღაცა იძახდეს, რომ ხალხი განათლების დონე აუწიოს. ციგნები, ყველგან ციგნები, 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 ისე იგი განათლება იმაში, სკოლაში, იმაში, ყველანაირად შევეცადოთ, რომ ახალგაზრდებმა ციგნი აიღონ ხელში. და რა ქნან, გონებით მივიდნენ მანდამდე. და თუკი ჩვენ გონებით მივალთ მანდამდე და თუკი ჩვენ ჩვენივე მსჯელობით მივალთ მანდამდე, ეს იქნება ყველაზე დიდი გამარჯვება. ეს იქნება ყველაზე დიდი გამარჯვება. ჩვენ თვითონვე ჩვენი თავისუფალი აზროვნებით რაღაც წერტილამდე მივიდეთ. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ეს საფიქრებელი არის. ეს რაღაცა ჩემი თქმა. მინდოდა უბრალოდ რატომ თქვი ახლა მას გაუკეთებ ბოლოს შეს ესე იგი შეჯამებას გაუკეთებ. რატომ თქვი ეს ყველა? ჩვენ ყავს დიქაროსნები არიან, მოკლედ ყავს, მე როგორც ვითხარ შვილები მყავს და რაღაცნაირად და მათთან ურთიერთობაში და მათთან მსჯელობაში, როდესაც ვსჯელობთ ხოლმე და რაღაცებზე საუბრობ, აი თითქოს ყოველთვის არის ხოლმე ნაკლულევანება აი ამ ყველაფრისა, აი მსჯელობისა და საჯარო სივრცეში რომ რაღაცა იყოს და რა ვიცი, მე ფიქრობ რომ ამაში ხელი არის შესაძყობი და აი თვითონ ახალგაზრდები უნდა იკრიბებოდეს. აი რა ვიცი, კიდევ ვიძახ, დიდი სურვილი მაქვს, აი რაღაცა შეიკრიბოს, ესე იგი მსჯელობა ხდებოდეს რაღაცა. მივიდე უბრალოდ და დავესწრო და მოვისმინო რაღაცა. რაღაცა განხილვა იყოს აი მე ისტორიული მომენტისა, კონტექსტისა, დღეს როგორ, რანაირად და არა უბრალოდ ეს შოუები, რომელიც მოკლედ არის და მოკლედ ღმერთმა მშვიდობა მოგცეს და ესე იგი მთავარია აზროვნებისა და მსჯელობის უნარი არ დავკარგოთ რა. აი ფიქრის, საღი ფიქრის შეგვეძლოს და მონური არ აქვს მნიშვნელობა ვის დაემონები რა. არ აქვს მნიშვნელობა დამიჯერეთ. თუ ადამიანი მონათ არის და მონური განცდები გაქვს და მონური განწყობა მნიშვნელობა არ აქვს ვის დაემონები. შენი პრობლემაა, მონობარ, მონა რო ხარ უკვე ეგ არის პრობლემა. და ვის დაემონები უკვე ამას აზრი აღარ აქვს დამიჯერეთ რა. პრობლემა არის მონობა. აზრი არ აქვს. ესე იგი ერთი აზნაურის მონა იქნება თუ მეორე აზნაურისა თუ ერთი თავადისა თუ მეორე თავადისა, ამას აზრი არ აქვს. იქ ცოტა ნაკლებს გაჭმევენ, იქ ცოტა მეც გაჭმევენ, იქ ცოტა ესე იგი ოდნავ მეტ ყურადღებას მოგაქცევენ, მაგრამ მონა მონად დარჩება. მონა იქნება მაინც. თუკი შენ არ ეცადე რომ გამოხვიდე უბრალოდ ამ მონობის მდგომარეობიდან და რაღაცნაირად ფიქრი შენ თვითონვე, ვინმეს წინააღმდეგ კი არა, ვინმეს ჩხუბით კი არა, შენ თვითონვე განვითარდე. შენ თვითონვე იფიქრო, იაზროვნო და განვითარდე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს ჩვენთვის, რომ ჩვენ შევძლოთ, ვიფიქროთ და ვიაზროვნოთ და არ მოგვერიდოს. არ მოგვერიდოს თავი რაც არის, თუკი რამე არ ვარგა იმის გამო რომ ისი წარმოშობა რაღაცა ისეთი ადგილიდან არის რომელიც პრესტიჟულია, ამაზეც უარის თქმა შეგვიძლია. ამიტომ რომ იგივე მონობის უღელი იქნება რაც მოკლედ შეიძლება ადამიანს დაადგეს იქიდან მარჯვნიდან იქნება თუ მარცხნიდან. მოკლედ ჩვიდობიან, ღამეს გისურვებთ ყველას.
მოვიკითხავ ჩვენს ემიგრანტებს და მოვიკითხავ ჩვენს საყვარელ ახალგაზრდებს და აბა ახალგაზრდებო მოკლედ მსჯელობა, კითხვა, ფიქრი და ანალიზის უნდა და ერთმანეთის რა თქმა უნდა პატივისცემით, ერთმანეთის სიყვარულით, ერთმანეთთან ურთიერთობით, აი ესეთი თანადგომით ურთიერთობით, რომ აი ეს ყველაფერი ამ ყველაფერმა შედეგი მოგვიტანოს ჩვენ. იცოცხლეთ და გაიხარეთ.